დილიდან რუსეთში გლოვის დღია ქვეყნის მასშტაბით კრასნოდარის წყალდიდობისა და უკრაინაში ავარიის შედეგად დაღუპულებს გლოვობენ. ბოლო მონაცემებით კრასნოდარის მხარეში დაღუპული 161 ადამიანიდან მარტო 159 ქალაქ კრიმსკის მკვიდრია. ადგილობრივი მოსახლეობა და ოპოზიცია მომხდარ ტრაგედიაში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ისინი ამბობენ, რომ ნებარჯაევსკის წყალსაცავი როსნეფტის მილსადენისა და პუტინის აგარაკის გადასარჩენად გახსნეს, რის გამოც კრიმსკი მთლიანად დაიტბორა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამინისტრო აღიარებს, რომ მოსახლეობა მოსალოდნელ საფრთხეზე სრულყოფილად ინფორმირებული არ იყო. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ მდინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. სანქტ-პეტერბურგში ოპოზიციის საპროტესტო აქცია ისევ დაპატიმრებით დასრულდა. სამართალდამცველებმა მემარცხენე ფრონტის ლიდერი სერგეი უდალცოვი, სამი ჟურნალისტი და 12 აქტივისტი პოლიციის თანამშრომლებისთვის დაუმორჩილებლობის ბრალდებით აიყვანეს. დაკავებულებმა მთელი ღამე პოლიციის განყოფილებაში გაატარეს, ახლა კი ისინი უკვე სასამართლოს განაჩენს ელოდებიან. შემოდგომაზე ოპოზიცია მასშტაბური საპროტესტო ტალღის აგორებას გეგმავს. Осеннее наступление на жуликов. შემოდგომაზე ზეწოლას მოახდენ კურდებსა და თაღლითებზე მათ პირდაპირ კვლელებით შეგვიძლია უწოდოთ. იმიტომ რომ რაც ყუბაში მოხდა დიდი ტრაგედიაა. ჩვენ დაღუპულებს ოჯახის წევრებსა და ახლობლებთან ერთად გვლოვობთ. ეს არის პირდაპირი შედეგი უბას უხისგებლობდა ძარცველი პოლიტიკესა, რომელსაც კურდები და თაღლითები ბოლო წლების განმავლობაში ატარებენ. ტერორისტების თავდასხმას ავღანეთში 28 მშვიდობიანი მოქალაქე და ნატოს 7 ჯარისკაცი ემსხვერპლა. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთით მოხდა. კოალიციის ჯარისკაცები თვითნაკეთ ნაღმზე აფეთქდნენ. მომხდარზე პასუხისმგებლობა უკვე აიღო თალიბანმა. ტერაქტების გახშირება ავღანეთში დონორი ქვეყნების გადაწყვეტილებას დაემთხვა. ტოკიოში გამართულ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ავღანეთს დამატებით $16 მილიარდს გამოუყოფენ. შემიძლია დავადასტურო, რომ 7 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. გუშინდელი დღე ავღანეთის მოქალაქეებისთვის, ქვეყნის არმიისა და კოალიციისთვის მძიმე იყო. გზებზე რამდენიმე აფეთქება და შეტაკება მოხდა. ავღანეთის გარდა თალიბების დაჯგუფება გააქტიურებულია პაკისტანშიც. ქვეყნის აღმოსავლეთით ტერორისტებმა იერიში სამხედრო ბანაკზე მიიტანეს. თავდასხმის შედეგად დაღუპულია 7 ჯარისკაცი და 1 პოლიციელი. პაკისტანის ტერიტორიაზე თალიბები ავღანეთის გავლით გადადიან. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკება სირიაში 11 ადამიანი შეეწირა. ბაშარ ასადის არმიის სამიზნე ქალაქები ჰომსი და დერა. დასახლებული პუნქტები არტილერიითა და ავიაციით ინტენსიურად იბომბება. შეტაკების ამსახველი ვიდეოკადრები კი უკვე ვრცელდება ინტერნეტით. პარალელურად პრეზიდენტ ასადთან მოლაპარაკების გასამართად სირიაში გაეროს ყოფილი გენერალური მდივანი კოფი ანანია ჩასული. საუდის არაბეთის პრინცესა დიდ ბრიტანეთში პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს. სარა ტალალა ამბობს, რომ მას ადამიანის 4 შვილს სამშობლოში საფრთხე ემუქრებათ. პრინცესას მწკიცებით საუდის არაბეთის ხელისუფლება მის გატაცებას აპირებს. შარა ტალალი ბრიტანეთში მამის გარდაცვალების შემდეგ, ანუ 2007 წლის შემდეგ ცხოვრობს. სამეფო კარზე არსებული დაპირისპირების გამო ის მემკვიდრეობის გარეშეც კი დარჩა.